شوبلي ميت دبي سه تاشي دامي كاره ترى دي تاشي ورا تدا كذا كوتش اسمك شو مدار شيء كشيء دامور كذا ذاك أبي باي ميكرام سافر لا وير كابي كميا هما دامور توش تيده تامي بس بروغلوس مين كام تاني خاري مين أيه هو بيرتي كاتيستا غافدي ور أرن تالي أوكا ويكتر და ჩემმა ქმარმა ცოტა ოდენი ფული დავაგროვეთ და ამ ზაფხულს დასასვენებლად ქობულეთში წავედით. რომ ჩავედით, იქ კოიკა ვიშოვეთ ოცლარად. შემდეგ ზღვაზე გავდიოდით ხოლმე, ზაგარს ვიღებდით, ვირუჯებოდით, ერთხელ ისე დავიწვი მაწონით წავისვი. სახლში საჭმელს ვაკეთებდი ხოლმე, ძირითადად ბორშს. ერთხელ ხორციანი ბორშიც გავაკეთეთ. მოკლედ ძალიან კარგად დავისვენე. პროგრედით ბანკი. გამარჯობა. ამ ზაფხულს მე ვისვენებდი ბებიასთან სოფელში. მაგრამ რა მინდა იცი რა ვთქვა? ბებო, რა ამბავია კოიკა 8 ლარი? შენ მიიცი ბაბუა ჩემს. მეგა, თელი აგვისტო თბილისში ვისვენებდით რა მე და ჩემი საძმაკაცო და რა ვქნა და გადავრინდით ჰოლანდიაში რა. ჰოლანდიაში სხვა სიტუაცია ჰოლანდიაში რა პროსტა ეგ ჩავედი არ მოტკუცული ჯინსები ჩავიცვი მოტკუცული ჯინსები და რაღაცა დეკოლტეები რა და პროსტა რამე ფული გვეყო და მე ისე გამოფრინდი პროსტა მე ისე თბილისში რა და თბილისში განუბრდა არაფერი ისე ბესპონტობა იყო რა ვაკეთოთ რაღაც იქით მივდეგით მოდი რაღაცა და ფული შევაგროვე და დავაი მეთქი ჰოლანდიაში და ჰოლანდიაში ჩავედი აი სხვა სიტუაცია იყო ჰოლანდიაში ზედაც მიცორი მინდა სასტავები დადიან აკეთ იქით რაღაცა ისეთი პონტი იყო რა და ახლა ფული არ მაქვს არაფერი და გეხოცები ნუ დამტოვებთ ჰოლანდიაში ჭკვიდა ნავიწევი ახლა იცოდე უფლობას რა უთხრა თუ არა დაამატე პატარა და ისვენე ზანდაგას რავჩი ამ ზაფხულს დავისვენე თურქეთში წავედი რა ცოტა ოდენი ფული გავჭიდე და სერიოზულად დავისვენე ვიცი რა რა აღჯერა რა არის დაუჯერებელი თურქეთში რომ წავედი რა არის ხოლმე სხვაგან საწავედი თუ ვიტყვებოდით ჩემი ბიშკინი ბერგე მე ხერ ბერგე ბაშკინა ხალა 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 ბიშკინი ბერგე ხერ ბერგე ბიშკინი შეგვიგნა აა მე ნუ როგორც ყოველ წელს ტრადიციულად წელსაც კანარის კუნძულებზე დავისვენე ნუ სადაც ცოტა უფრო სხვანაირი ცოტა მაღალი ფენის საზოგადოება ვიკრიბებით ხოლმე მილიარდერები ხანდახან მილიონერებით შეიძლება ნუ ვიკრიბებით ნუ რა თქმა უნდა ცალკე პლაჟი ჩემთვის გამოყოფილი სადაც მხოლოდ მე და თუ რამეა ჩემი მეგობრები შეიძლება შემოუშვა იქ ბანაუდის ნუ რა თქმა უნდა სუპერ სასტუმროში ცხოვრობდით მაგრამ ხო იცით ახლა საქმიანი ხალხის ამბავი მარტო დასვენება არ გამოდის საქმიანი შეხვედრები გჭირდება ქონდა ხოლმე საქმიანი შეხვედრები ესევა უცხოელ ბიზნესმენებთან ქონდა ასევე საქმიანი სადილები რესტორანში ნუ რესტორანი რა თქმა უნდა ხე კანერის კუნძულებზე საუკეთესო რესტორანია თქვენ არ გეცოდინებათ როგორც კი აი სასტუმრო კოლხეთი რო იყო წეს ვისვენებდი ბათუმში რა და შემიყვარდა ერთი აჭარელი გოგო რა ძალიან კარგი გოგო აი ძალიან კარგი გოგო ძალიან გვიყვარს ერთმანეთი და ერთმანეთს მიმართ სულ სხვა დამოკიდებულება გვაქვს აი გამარჯობაც რაღაც სიყვარულით ეუბნებით ერთმანეთს აი სად მიდიხარ ამასაც სიყვარულით ეუბნები აი სახშიც იციან ჩემთანაც იციან რომ ერთმანეთი გვიყვარს და აი რაღაც სულ სხვა დამოკიდებულება ერთმანეთს ვეფერებით აი როდესაც მელაპარაკება სულ რაღაც უნდა რომ სულ რაღაც სიხარულით ველაპარაკო და სულ რაღაც სიყვარული აი ბოდიში ახლაც მირეკავს ბოდიში რა თქვენთან ერთად მინდა რომ აი ეს კიდევ ერთხელ აღხსნა ჩემი სიყვარული. ხო, გეთქია ხახინა შენ? გეთქია ხედა? ხა, გეთქია ხედა ჯო? გეთქია ხედა ჯო? ჯო, რა მაგიჯა ჯო? ჰე. შევულება მომწეს თუ არა გადავწყვიტე ოჯახთან ერთად დამესვენა ქობულეთში მარტო. ხა, ბიტურაც მაგაცებმა მითხეს ის მაგარი სიმინდებია ქობულეთში და რა თქმა უნდა თორშფილი იქ და მოკლედ შევიპარე სახში ჩუმად, ჩავალაგეს ჩემი ჩანთა. ფალაფერდ ასე მოვდივა, ნელა გამოდივა. რო არ ამინდა მინახოთ თანთმებს ვივარცხნ გზაში თან სარკემი ჭირავს ხელში ასე გამოდივა და მინახავ ცოლმა. მომზდებს ცოლი. მომზდებს ცოლი მე გავრივარ, მეთქი რა რო დამეწიოს რა გავქნა ხა და თანთმებს ვივარცხნ და რა ვქნა და არ გადავაგდე სავარცხალი და აღიმართა ტყე, აღიმართა. ტყე აღიმართა და ჩემი ცოლი გამორგის, მაინც და მე და გავრივარ ამ ტყეში. გავრივარ. მოდი დათვი.
تاتخي مودي زاوت خرا اخلا تابس عمر مواد خوا خمارتا ميدو وارت خودا خودا يسوس اسارك خمجي اسارك خمجي در عراز قو خاتوا اصد دوان اخي تاوشي تاوشي شير تخوا داستو در اخي تاوشي تاوشي بيغا واق زيلو زادا اكت بونا دي بي كي پوب دن ميوه دي ارتي اول جيكا دا داولي اي باتا يا دا در مسامة جيكا دا بيوت خلي اي خودا يا اس بود يالو بام سيب شاوشي يا ესე იგი, რა მინდა ახლა რო თქვა მე? ამზაფხულს ვისვენებდი კონფლიქტის ზონაში. და საშინელი ფასები, ესე იგი უსაშინლესი. დანაღმული კოიკა 14 ლარი ღირდა. მოდი ახლა შენ და არ დაგწეს ამ ყველაფერზე გულია. ესე იგი, წელს ვისვენებდი ბათუმში. და რა მინდა რო თქვა, ზღვა იყო ძალიან მარილიანი და ვინცე ზღვა გააკეთა, რა ვეთქვი, თუ იცი, რო ჩააპირქოებ გენაცვალი ამ მარილს. უკერი ცოტა და თუმინდა დავაბატებ მე ჩემს აინში ხა პრივეტიკი მშია დაჩით ფული დავაგროვე რაღაც ზენგი და 200 წელს წამეთი კაპულეცი რა ვისვენებდი კაპულეცი ძასა кайფო ზღვა მარა სულა საიტი სავსე ქართველები ძალ მაგარი სამსე კასუბეზე დაჟე რესტორნებს კარტულად აწერია იქ რაღაცები იმერა სუმა გეთრი აქედან გეთრი აქი არ დაგვასმენ თავზე ჯო გეთრი აქედან გეთრი აქედან მე მაიმუნ შე ამზაფხულს ვისვენებდი ზღვაზე და მინდა გითხრათ რომ აი ზღვაში სექსი მქონდა პირველად დელფინი ეძახე შენ და აბა სიმინდი აბა სიმინდი, კარგი ჭღინტისი. დედა სადა ვარ? თბილისში ვარ, დედა ჩემი სიკვდილი რაღაცაზე ჩავფიქრდი და რამხელაზე წამოვსულა. აქეთ არის ხო ბატონო? სიმინდი, სიმინდი, გერაცვალეთ, კარგი სიმინდი. აგვისტოში ურექში ვიყავი. ერთ შვენიერ ღამეს პლაჟზე გოგო გავიცანი და მაშინვე ძალიან ძალიან შემიყვარდა. მართალია მე ექვსე ვიყავი, მაგრამ ახლაც მახსოვს მისის სევდიანი და თითქოს დაღლილი თვალები. არჩი, ეს რა ხდებოდა ახლა რა? ამ თვითონ ამ ზაფხულს წავედით. მეგობრები ვიყავით ოქროს ქვიშებზე ბულგარეთში. სამი წუთით ვიყავი რა. ხოდა ხელ რო დავფიქრდი სამი წუთი ოქროს ქვიშებზე არაფერი, ერთი 10 წუთი მაინც უნდა იყო რაღაცა ის თქმა რა. ესე იგი როგორც მომინდა, დასვენება მივარდი უფროსთან და მეუბნები, არკადი შეგულება მინდა მეთქი. შენ და შეგულებაში ხო ვიყავი მას? შეგულებაში შენ როდის ვიყავი მოთხრა შეგულება? მარტშია. მე ახლა ვისტო ამეთქი, ასე უთხარი და ახო, მართალია, არკადი შემოვნება, არკადი პრაიცი ახლა მარტი დაგვის. კაიო და რომ და მომიწევს ეს შეგულება და ნახა მომიწევ შენ ამიბაში წიყავიო თებერვალში თუ შეგულებაში ახლა მარტი რო არ არის და აგვისტო რო ეს და თქვენ მაგ და ახლა თებერვალზე რაფერ უთხარ რაფერ ყადრო უფროსი არ გადიჩი რაც არ უნდა იყოს და რა არა უნდა გამიშვა თქვენ მოუთხარ ვერ გა ვა კი აი შენ და აი რა შემა რა დგინდა ცოლი მოკავსო ცოლი არ არა რა ცოლი მოთხარ ჩემი შვილის დაბლი აკალ ცოლს რა არა ფოიყვან მეთქი აბა რა დგინდა შეგულებაო ო და ყოლა ბოლოს რა დგინდა ხოდა მე უთხარი პარკეტი მაგ დასაგები მეთქი ა პარკეტი გავთადი მაშინ. წავაკეთქვა ადრე, წავედი. წავედი გავიჯგინე კომულეთში ასე, შენს ნოგზე ვარ, წამოწოლი და მიძლევდა. ხო და და არე რო გავა აგერ არ მოდის არკადიჩი კაცო. ახა უკ ნახა სად დავიმალო და მიახლოვდება თან ეს არკადიჩი მიახლოვდება და თან მე მეთქი რო გავიქცი და რაიად გავიქცი პლაგებში ვარ სად გავიქცი სად გამიხარა არა და აგერა არკადიჩი აგერა ხო და მეთქი რა ვქნა ახლა რაიად უვატყუ და წამოხდი ცოტა პარკეტი ხوارავის აქ პარკეტი ხوارავის აქ ასე დავიწყე ყვირილი და მე დავაგე იმ წუთში იქე პარკეტი ასე და წამოვწექით და არკადიჩი ასე პარკეტზე წამოვწექით მე გამოშთენეს მონადირეები და დავლი ერთი ჭიქა გეთრები ჯვახი და არშენ ჯამათი ჯო გეთრები ჯვახი გეთრი აკედა ახლა რატო მოვედი ამზაფხულს ერთხელ ჩავედი ზღვაში ერთხელ ჩავედი ერთხელ ჩავედი ზღვაში და ტელეფონი დავტოვე ვიფიქრე მაინც ყალი არ ჩავდეს ხო რაღაც დავტოვე გარეთ და მომბარეს
خود اگه ویس می تلفنی من برا یمیز گرده قلم داوودیت تلویزوریپس داوودیت تلویزوریپس داوودیت خو